ბატონო ზურა, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. ბატონო ზურა, ის რაც მოხდა დღეს სუსთან, თავიდან ვერავინ ვერ გაიგო, ნამდვილად შკოდა, ოქტავია, სუსის მოქმედი მანქანა იყო, თუ თქვენ მიიყვანეთ იქ, სანამ თავიდან ბოლომდე არ ვნახეთ თქვენი ჩართვა ლაივ სტრიმი Facebook გვერდზე. თუმცა იქ აი ამ ჩართვაში კარგად ჩანს, რომ პოლიცია, პატრული, სუსის თანამშრომლები კარგად იყვნენ ინფორმირებული, რას ეკეთებდით თქვენ იქ, რომ მანქანა თქვენ მიიყვანეთ, რომ იქ ვიდეოს იღებდით, წინა საარჩევნო პერფორმანს ატარებდით პრაქტიკულად. და ის რეაქცია, რაც მივიღეთ, იცით, გამახსენდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ფაშისტებს საკუთარ ნახელავს რომ აჩვენებდნენ, როგორ ანადგურებდნენ ისინი ოსვენციმში ადამიანებს და ვერ უყურებდნენ ეს ადამიანები თავის მწამე ბლოგებს, შეიძლება ასე ვთქვათ. ასე გააღიზიანა სუსის მაღალჩინოსნები თუ დაბალჩინოსნები კადრებმა, რასაც თავის თვალით ხედავდნენ, როგორ ანადგურებდით თქვენ მათ მთავარ სიმბოლოს, ნუ მთავარს ვერ უთხრი, მაგრამ მათ ერთ-ერთ სიმბოლოს, შკოდა ოქტავიას. კი, არა, ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო არის, მე მაგაზე ხუმრობდი კიდევაც, რომ ამ სუსის თანამშრომლებს და არახოლოდ სუსის კრიმპოლის შკოდა ოქტავიები დადის, მაისურებზე უნდა ეხატოთ აქ სიმბოლო შკოდას, თქო, ანუ რეკლამას უგეთებენ შკოდას, იმიტომ რომ ეგრე არის მაგმანქანები დადიან და მაგმანთვალებით უთვალთვალებენ ყველას. რამ გააღიზიანეთ და გააღიზიანეთ იმან, რომ სიანდეში მთავარი ბრძოლის ობიექტი ჩვენთვის არის სუსი და მე ამის ახსნა მიწევს ხშირად ბევრისთვის, რომ ამ ქვეყანაში ყველაფერი ბუტა ფორია რომ არ არსებობს არანაირი რაღაცა სტრუქტურები სახელმწიფო, რომელზეც თქო ძალაუფლება არის განაწილებული, სინამდვილეში ყველაფერს და ყველას ამ ქვეყანაში მართავს სუს, რაც შორის ეხლა 2 ოქტომბერს არჩევნები მოდის, ამ არჩევნებს ატარებს თავიდან ბოლომდე სუს. ანუ ცესკო არის უბრალოდ რაღაცა იმების საბუთების შემსები, მაგრამ არჩევნებს ატარებს ეგ სტრუქტურა. ეგ სტრუქტურა არის, ვისაც ყველაზე და ყველაფერზე აქვს შეგროვებული ინფორმაცია. ეს მათ შორის ეს გაჟონილი კრებსები, ეხლა შევა ვიღაცის უბრალოდ ვორდის დოკუმენტები იყოს, შევა პირადი ხასიათის შემსვლელი ინფორმაცია, რა ჯამში ეს არის ყველაზე საშინელი და სასტიკი მართვის ბერკეტი. ეს არის ტოტალიტარული სახელმწიფოსთვის დამახასებელი. ეგრე მართავდა საბჭოთა კავშირი, ეგრე მართავდა ფაშისტური გერმანია. მანდ ვარ ჩვენ ახლა მისი. მათ აღიზენებს ის, რომ მიზანი აღირჩიეთ სწორად. ვიცით ვის ხელში არის ძალაუფლება, სად არის მართვის მართვა მთავარი ბერკეტი და დავარტყით იქ სადაც ყველაზე მეტად ეთკინათ. შენ ხო სიმბოლურად მივიყვანეთ ეს შკოდა ოქტავია და სიმბოლურად დავამტორეთ, დავამტრიეთ ზუსტად შესასვლელის წინ. და ეგრე მართლა ჩვენ მთავარი გზავნილი ეგ იყო, რომ ესე ვაპირებ ხელისუფლება, რომ შეიცვლება და შეიცვლება აუცილებლად მომავალწელს თელა ხალხჩენებზე, ზუსტად ეგრე დაიფშნება, ზუსტად ეგრე დაიფშნება ყველა ეს ძალოვანი სტრუქტურა, რომელიც მართავს ამ ქვეყანას შანტაჟი და ძალადობით. რატომ დაიწყო დაკავება ბატონ ზურა? რატო მქონდათ ასეთი რეაქცია ადამიანებს, რომლებიც იცოდნენ თქვენ იქ რას აკეთებდით და ისიც იცოდნენ რომ ეს არ იყო მათი მანქანა მოქმედი? ა გაუგებარი ისინი სინამდვილეში კანონს არ ღებდნენ. ჩვენ არ დაგვირღვევია არც ერთი კანონი. აი ეს მანქანა იყო ჩვენი საკუთრება, ჩვენი სიმბოლოდ მივიტანეთ, როგორც მათი სიმბოლო, იმიტომ იქ რო გაიხედოთ, რო დაადგეთ უბრალოდ კამერი დაათვალიროთ მარტო სუსის წინ პარკინგი და იმის წინ ვაჟაფშავლას მეორე მხარეს პარკინგს რა უკვე და ჩამოუყეთ სუს შკოდა ოქტავიები, ალბათ მანქანების ალბათ 70% არის შკოდა ოქტავიები, მათი მანქანები. მართლა მათი სიმბოლოა. მაგიტომ ვიტანეთ, რომ ჩვენი საკუთრება იყო და ჩვენ საკუთრებას ვამტრევდით და ეს იყო პოლიტიკური პერფორმანსი, ანუ პოლიტიკური აქტივიტის კონკრეტული გზავნილის გაგზავნა გვინდო და მათ ვისაც მოქალაქეებისა და ჩვენი უცხოელი პარტნიორებისაც, იმიტომ რომ მათი საქმის ქუჩში ჩაყენება ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, და მაშინ რატომ დააკავეს? თუ ამ ადამიანებმა იცოდნენ, რომ ეს თქვენი მანქანა იყო და თქვენ არ არღვევდით კანონს, როგორც ამბობთ, რატომ დააკავეს თქვენი წევრები? არაფერ, ჩეულებრად იძალადეს ჩვენზე, ანუ მე ცხელები გავაპ ისინი მაგ დაბურჯებული მაგ ხელები ძალადობდნენ და ნუ მე ნიკაზე რაც მითხრეს, იმიტომ ორი ერთიანი მაჟორიტარობის კანდიდატი არის თბილისში დაკავებული, ხანწუში ნიკა მოსიაშვილი დიდუბის მაჟორიტარობის კანდიდატი გაერთიანებული ოპოზიციიდან, ისევ როგორც საბურთალოს ბორის ხური ასევე ერთიანი ოპოზიციის კანდიდატი. ბორის გაზე დააკავეს საერთოდ არ ვიცი, ნიკაზე უბრალოდ მითხრეს, რომ შეგვაგინა შევაწყო მოგვაყენაო და ამის გამო წენიდენ მანქანაში, მაგრამ საბოლოო ჯამში თვითონ ჩაჯდა და წაიყვანეს. დღემდე ანუ აიხანი ვარკვდით სად წაიყვანეს, ეხა შევძელით გარკვევა, გადაყვანილყავთ აეროპორტის ტრასაზე, რომ შენობა არის და ველოდებითო გაგცემ პასუხი, რას უპირებეს. ბატონო ზურა, გიგაბოკერიასაც ვკითხე იგივე. როგორ ფიქრობთ თქვენ, რა ფაზაშია შესული ხელისუფლება, ქართული ოცნება? ეს პოლიტიკური ბრძოლა, ხელისუფლება versus ოპოზიცია, თუ ეს არის უკვე სუსის ბრძოლა საკუთარ მოქალაქეებთან?
ეს ხანდე პოლიტიკური ბრძოლა. ფაზა უკვე დიდი ხანი ამ ფაზაში არიან. ეს არის ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ბრძოლა. ეს არ არის ბრძოლა იდეებისთვის, ეს არ არის ბრძოლა, რომ მათ უკეთესი გზა იციან, როგორ განავითარონ ქვეყანა. არაფერი, ისინი დაცლილი არიან ყველანაირი შინაარსისგან. მათ შორის დაპირებები, რომ დაპირებები იმასაც კი აღარ იძლებენ, იმიტომ რომ ყველაფერი გამოშიგნეს უკვე და ყველაფერმა აზრი დაკარგა. ეს არის ბრძოლა კონკრეტული ერთი ადამიანის, ივანიშვილის ძალაუფლების შენარჩუნებისთვის, რომლის ძალაუფლებას დგას სუსზე, თავიდან ბოლომდე. ხო, შესაბამისად კი ეს არის, რა ვიცი, ქართველი ხალხის ბრძოლა ერთ, რა ვიცი, უზურპატორთან, რომელსაც აღარ აქვს ლეგიტიმაცია და ლეგიტიმაციის არქონის პირობებში უნდა, რომ მოსმენები ჩანტაჟი თოფიანი ხალხით, არ ვიცი, სასამართლოთ და იმით რამენაირად მაინც გაიხანგრძლიოს ხელისუფლებაში ყოფნა. ამ უამრავი ფაილის და კრებსების გამოჟონვამ, ბატონო ზურაბ, ამ უამრავი ფაილების და კრებსების გამოჟონვამ სუსის რელიგიის დეპარტამენტიდან აჩვენა თუ არა, რომ არამხოლოდ ქართული ოცნება, მისი სისტემა, არამედ თვითონ სუსშიც მორყეულია მთავარი ხერხემალი. სავარაუდოდ კი, როგორც წესი, როცა ბოლო დღეებს ითვლიან ხოლმე ხელისუფლებები, მაშინ ხდება ხოლმე ეგეთი რაღაცები. თუმცა მე მინდა ყველას გასაგები იყოს, რომ ეს სისტემა არ არის კარგი. ვერ ვიტყვე სისტემა მარტო ქართული ოცნების შექმნა. ეს არის საბჭოთა სისტემა. სისტემა, სადაც სუსი, პროკურატურა, სასამართლო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, როგორც ერთიანი ორგანიზმი ესე მოქმედებს. საბჭოთა კავშირმა დატოვა ეს ასე და შემდეგ ხელისუფლებები ამას იბარებდნენ. მეტიც, ეს სისტემა არის ძალიან საშიში იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ადვილად ირგებს ახალ ბატონებს. ანუ ხელისუფლება, როდესაც იცვლება, ეს სისტემა საკუთარ მსახურებას, საკუთარ სერვისს თავაზობს ყოველ ახალ ხელისუფლებას და ეუბნება, რომ მე შენ დაგეხმარები ძალაუფლების შენარჩუნებაში, იმიტომ რომ მე ყველაზე ყველაფერი ვიცი და ძალიან დიდი ცდუნება არის ნებისმიერ. კი ბატონო, თუ ეს ასეა, მაშინ რა გარანტია გვაქვს, რომ ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში ეს სისტემა დაინგრევა, ისე როგორც თქვენ დალეწეთ დღეს შკოდა ოქტავი? ჩვენ ვართ მაგის გარანტია. ეხა აქ ვართ წარდგენაზე ერთიანი მაჟორიტარის კანდიდატის ისანში. მე, ნიკა მელია, ელენე ხოშტარია, ევროპული საქართველო და არამხოლოდ ჩვენ ვართ შეთანხმებული და პირობა გვაქვს ერთმანეთს მიცემული, რომ ლითის დავიწყე პირველი იქნება ამ სისტემის აგურ დაშლა. და თუ გუშინაც ეგ თქვი, მე სუსის წინ ბრიფინგზე, სადაც მე, ნიკას და ელენეს ჰქონდა ერთნაირი ბრიფინგი, რომ თუ კი ვინმე ხელისუფლების ცვლილების შემდეგ შეეცდება, რომ ეს სისტემა კიდე ამ სახით შეინარჩუნოს, ის იქნება პირველი ნაბიჭვარი თქო. და ესე უყურებთ მართლა ჩვენ ყველა. და მე მჯერა, რა ვიცი, შეთანხმებული ვართ მაგაზე და მჯერა, რომ ეს ადამიანები მე არ მათ ყობენ, ისე როგორც მათ ჯერა ჩემი. მაგითი არის დასაშლელი, მაგიდან არის დასაწყები ამ სისტემის დაშლა. კი, ნუ იმ კრებსების გამოჟონვის შემდეგ ცხადი გადა ცნობილი გახდა წერილი, რომელიც თანახლდა ამ საიდუმლო ბინძურ ფაილებს. იქ ერთი ადამიანი, ესეთი მონაწილე მთავარი, როგორც ჩანს და დამსმენი, ამბობდა, რომ ჩვენ კეთილი სახელი კი ქვია სინამდვილეში ძალიან ბოროტ საქმეს ვემსახურებითო. აი კეთილ ვერსიაში რას უნდა აკეთებდეს სუსი, რომლის დაანგრევითაც თქვენ მოდიხართ ხელისუფლებაში, შეიძლება ასე ვთქვათ, აპირებთ მას სხვა შემთხვევაში? სინამდვილეში რასაც სახელ, ანუ ესეთი ტიპის ფუნქცია, რასაც ისინი აკეთებენ, საერთოდ არ უნდა არსებობდეს. ანუ ეს არის გესტაპო. ანუ სახელმწიფოში არსებობს რაღაცა სახელმწიფო პოლიცია, რომელიც ადამიანებზე უკანონო მიყურადებით და თვალთვალიდან ინფორმაციის შეგროვებით მართავს თლიანად სისტემას. გესტაპო რაც იყო, ან შტაზი რაც იყო აღმოსავლეთ გერმანიაში, ან კგბ რაც იყო საბჭოთა კავშირის დროს, ეგეთი სისტემა, ეგეთი რამე საერთოდ არ უნდა არსებობდეს. უნდა არსებობდეს მაგათაც, რა ვიცი, კონდაზორის სამსახური, უნდა არსებობდეს ანტიტერორისტული სამსახური, რომელიც არსებობს და უმოქმედოა. სამსახური, რომელიც ეხლა ესენი ყველაფერი თითქოს სუსის ქვეშ არის, მაგრამ ფელი სუსის სინამდვილეში დაკავებული არის იმითი, რამაც გამოჟონა. იმ სხვა რაღაცებით არც არიან დაკავებული. ანუ რა ვიცი, თქვენ გინახიათ რამე, რა ვიცი, ბროდის ნახეთ ბოლოს, რა ვიცი, რუსული სპეცსამსახურების თანამშრომლის გამოვლენა ამ ქვეყანაში, ეგეთ რამე წინახელისუფლების დროს. ანუ რითიც უნდა იყოს დაკავებული, იმას არ აკეთებენ. წინახელისუფლების არა, ამ ხელისუფლების პირობებში გულისხმობთ წინახელისუფლების დროს, რა ვიცი, საჯარო გადაცემებიც ყოფილა. ბოლოს როდის ნახეთო და ბოლოს მაშინ ნახეთო. ხელისუფლების პირობებში გულისხმობთ, ხო. სინამდვილეში სუსი რაცაც აკეთებს, ეს არის სახელმწიფო უშიშრო ისე რა, მართლა სახელმწიფო საშიშროების სამსახურია. ესენი აგროვებენ ყველაზე ინფორმაციას და შემდეგ ჩვეულებრივ რაღაც სტანდარტული კლასიკური დააავე და იბატონეს პრინციპით მართავენ. ანუ მაგალითად რო აღიხსნათ, მაგალითად, არ ვიცი, მართლმადიდებლებს ეუბნებიან სიტყვაზე ამ ქვეყანაში ყველაზე დიდ კონფესიის წარმომადგენლებს, რომ რაღაცა სხვა არამართლმადიდებლ კონფესიის ხალხი ვინც არიან, ისინი არიან თქვენი მტრები და ჩვენ შეგვიძლია ისინი გავაკონტროლოთ. იმათ ეუბნებიან სხვა რელიგიის წარმომადგენლებს მაგალითად, რომ მართლმადიდებლები არიან, არ ვიცი, აგრესიულები და რო არა მათი კონტროლი და რაღაცა, იმათ გადათელავენ და გადაჭრიტავენ. არ ვიცი, გეებს ეუბნებიან, რომ ამ ქვეყანაში ყველას მათი დახოცვა უნდა და ესენიანად დამცველები, მაგრამ პირიქით ყველას და მედიას გეუბნებიან, რომ თქვენ ყველას ძულხართო. ჟურნალისტებს გეუბნებიან, რომ თქვენ ყველას ძულვართ. სინამდვილეში ყველა გამოკითხვა აჩვენებს, რომ ერთ-ერთი მთავარი სანდო წყარო ვართ ჩვენ ამ ქვეყნის მოსახლეობისთვის. კი, ეს არის ჩვეულებრივი, ანუ სინამდვილეში ნაცვლად იმისა, რომ
თუ ესეთი საფრთხეები არსებობს სინამდვილეში ესეთ ქვეყანაში, როგორც საქართველო არის, ისინი თამაშობდნენ რაღაცა გამაერთიანების რაღაცას პირიქით, იმის გამო რომ მარჩიდება და მარცხი ბრიკეტები, ეს არის ჩვეულებრივი საბჭოთა გზა, საბჭოთა მართვის სტილი, რამე ახალი კი არ მოუგონიათ, უბრალოდ მე მკვიდრობით გადმოეცათ, ესე ასწავლეს სხვა თანამშრომლებმა, რომელიც მანამდე იქ მუშაობდნენ და ესენიც ამას აგრძელებენ. მაგრამ მე როგორც წერან თქვი, ამ სერვისს თავაზობენ ნებისმიერ ხელისუფლებას. ხო, აი მაგას ყიდია. თქო, ბაჭოვის მარცხეში არის ძალიან დიდი ბერკეტები, რომ რავის ნებისმიერ ახალ ხელისუფლებას ასევე დააშანტაჟონ და უთხარო თუ ესე არიზამთ, მაშინ თქვენზე რაღაცებს ვიზავთ. ამიტომ არ არის მარტივი ამბავი, რთული ამბავია ძალიან, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დავშვით, ნებისმიერ შემთხვევაში. სვანეთის ქვეყანა წინ ვერ წავალ. იმედი მაქვს ეს ასეც მოხდება, წარმატებებს გისურვებთ სწორედ ამიტომაც. ზურაბ გირჩი ჯაფარიძე იყო ჩვენი სტუმარი, ახლა კი გადავალთ შემდეგი შეკითხვები.